გართავდება უცხოეთის იმ კლინიკების ჩამონათვალი, სადაც ონკოლოგიური დიაგნოზის მქონე ქართველი ბავშვები უფასოდ იმკურნალებენ. სახელმწიფო პროგრამით გათვალისწინებულ საავადმყოფოების ჩამონათვალს კიდევ სამი კლინიკა დაემატა. საუბარია თურქეთში მდებარე ცნობილ და თანამედროვე აპარატურით აღჭურვილ სამედიცინო დაწესებულებებზე. პროგრამა როგორც დიაგნოსტიკის, ასევე მკურნალობის პროცესის სრულ დაფინანსებას გულისხმობს. აგვისტოდან ამოქმედებული სერვისით უკვე 50-მდე მოზარდმა ისარგებლა. პროგრამაში თურქეთის გარდა ისრაელის და ესპანეთის კლინიკებიცაა ჩართული. საქართველოში მცხოვრებ ონკოლოგიური დიაგნოზის მქონე ბავშვებს საზღვარგარეთ უფასოდ მკურნალობა უკვე 6 კლინიკაში შეუძლიათ. აქამდე სახელმწიფო დაფინანსებას ისინი ისრაელის, ესპანეთის და თურქეთის თითო-თითო კლინიკაში იღებდნენ. ახლა კი პროგრამაში თურქეთის მოცვა გაფართოვდა და ჩამონათვალს მეზობელი ქვეყნის კიდევ 3 სამედიცინო დაწესებულება დაემატა. შესაბამისად მშობლებს შვილის სამკურნალოდ არჩევანის გაკეთება მხოლოდ თურქეთის მასშტაბით 4 ცნობილ და ავტორიტეტულ კლინიკაზე შეუძლიათ. ესენია ანადოლუ, აჯიბადემი, ლივ ჰოსპიტალი და მემორიალი. პროგრამაში ჩართული სამივე ქვეყნის ჰოსპიტლები ონკოლოგიური დაავადებების მართვის მხრივ მსოფლიოს წამყვან კლინიკებს შორისაა დასახელებული და ფლობენ საერთაშორისო აკრედიტაციებს. Программис გაფართოებას კარგი შედეგი მოყვება იმ თვალსაზრისით, რომ არჩევანის შესაძლებლობა, გეოგრაფიული ხელმისაწვდომობა და ასევე ბავშვების საჭიროებების სრულად გათვალისწინების მეტი პერსპექტივა იქნება პროგრამის ფარგლებში. ძალიან ვამაყობთ, რომ ქართულ პაციენტებს საქართველოს ჯანდაცვის სამინისტროს დახმარებით უწევთ მომსახურებას. აჯიბადემის ჰოსპიტალი აკრედიტებულია საერთაშორისო ერთობლივი კომისიის მიერ დაახლოებით 2007 წლის შემდეგ. კლინიკამ დღემდე რამდენჯერმე განაახლა აკრედიტაცია. ჩვენ ძალიან კარგად აღჭურვილი ჰემატოლოგიური კლინიკა გვაქვს, რომელიც აერთიანებს პედიატრიულ ჰემატოლოგებს. ამ ტიპის სიმსივნის მკურნალობა ძალიან ძვირია. ამრიგად ფინანსურ ნაწილში სახელმწიფო მხარდაჭერა წარმოადგენს დიდ ფასეულობას. ლივ ჰოსპიტალს ჩართულია ეროვნულ და საერთაშორისო ჰემატოლოგიურ ონკოლოგიურ პროგრამაში და მას გააჩნია ISO ევროპული სტანდარტის სერტიფიკატი. განკურნების მაჩვენებელი პირველ წელს პაციენტისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იყოს დადებით და ჩვენი ეს მაჩვენებელი არის 96%. Рад сак маудмагалия, арамарто Туркетчи, арамед мтел мсоплиоши. Программис фарглебши საქართველოს ჯანდაცვის სამინისტროს მიერ სრულად ფინანსდება კიბოს დიაგნოსტიკა და მკურნალობის კურსი ქიმიოთერაპია, სხივური თერაპია, ოპერაციული ჩარევა და პროტონოთერაპია. ესაა სიმსივნის უჯრედებზე დამიზნებითი თერაპია, რომელიც ორგანიზმის ჯანსაღ უჯრედებს არეხება. ონკოლოგიური დიაგნოზის მქონე ბავშვების საზღვარგარეთ მკურნალობის პროგრამა 2023 წლის აგვისტოში ამოქმედდა და დღემდე 50-ზე მეტი ბავშვი სარგებლობს. ბენეფიციარი ერების მოსანახულებლად ჯანდაცვის სამინისტროს წარმომადგენლები ერთ-ერთ პარტნიორ ქვეყანაში, ისრაელში გაემგზავნენ და იხილოვის სამედიცინო ცენტრს ეწვივნენ. სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში ამ კლინიკაში 5 ბავშვი მკურნალობს. უწყების წარმომადგენლები მათ მშობლებს და მკურნალ ექიმებს პირადად შეხვდნენ. ქართულ დელეგაციასთან ერთად იმყოფებოდნენ საელჩოს წარმომადგენლებიც. ჩვენ ეს პროექტი რომ არას, აქ საერთოდ ვერ მოხვდებოდით. ძალიან კმაყოფილი ვარ ყველაფრით. მე ხოთე თვია ამ კლინიკაში მკურნალობ. გიორგის კარგი შედეგები აქვს. მადლობა ყველას, საქართველოს და იხელოს. ეს დღეობით ჩვენი პაციენტების მკურნალობისთვის გამოიყენებათ ყველაზე თანამედროვე მეთოდოლოგია, თანამედროვე აპარატურით და შედეგები ნამდვილად შთამბეჭდავია. ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანია მივაწოდოთ მათ ჯანდაცვის საუკეთესო სერვისები. შევთავაზოთ საუკეთესო მომსახურება. ეს არის მხოლოდ სამედიცინო სერვისები. ეს არის მეგობრობა ორ ქვეყანას შორის. ჩვენ გვიყვარს ქართველი ხალხი. საქართველოში ყოველწლიურად სიმსივნის 10,000-მდე ახალი შემთხვევა ვლინდება. აქედან 150-მდე ბავშვია. მსოფლიოს მასშტაბით კი ყოველდღიურად ავთვისებიანი სიმსივნის დიაგნოზს 1000-ზე მეტ ბავშვს უსვამენ. საქართველოს სახელმწიფო ბიუჯეტიდან ბავშვების მკურნალობა საზღვარგარეთ შერჩეულ კლინიკებში მანამდე დაფინანსდება, ვიდრე ქვეყანაში ბავშვთა ონკოლოგიური სახელმწიფო ცენტრი არ გაიხსნება. მისი ამოქმედება კი ახალ სახელმწიფო კლინიკაში იგეგმება. დღეს ბავშვებს საქართველოდან აქვთ იგივე შესაძლებლობები, რომელიც აქვთ მაგალითისთვის ბავშვებს ესპანეთში. ჩვენი გუნდის წევრები მსოფლიოს საუკეთესო ექიმებს შორის არიან. მათი პროფესიონალიზმი ცნობილია მსოფლიოში, ონკოლოგიისა და პროტონოთერაპიის დარგში. მიმდინარეობს აქტიური მუშაობა ევროპის სხვა ქვეყნის კლინიკებთან, რომელთაც ასევე გამოთქვეს პროგრამაში მონაწილეობის სურვილი.
Гегмис Михедвит Баушта, онкологиури сахамцепо центри Тбилисши, ахали республикури саавадмкопос, эртерт пригелши унда гантавстес. Ахали клиника ки ам территориазе сам 4 цилизатши унда ашендес. Уахлоэ цлепши кваганас, асеве экнеба протонотерапия ромелиц, соплиошицки эртеул кваганепс акту.